ყველაზე ლამაზი გოგო ქართული სცენის პროტესტის, ასე იფარებს ხელებს. ეგ გამოკითხვა არ ვიცი. ადამიანურად მოვწონვარ. და ელამაზები? არ ქონია, პოლიტიკა შემეხო ყველგან და ყველაფერში. ან დროზე თქვა, არ არის ადამიანი და როგორ ვითამაშოთ? ჩემიანია. მე მისიანი ვარ, ერთმანეთის იმედი გვაქვს. რას ნიშნავს მსახიობისთვის დარჩა სცენის გარეშე? ნახევრად ცოცხალი აღარ ხარ. თიკა რუხაძემ ჩემთვის ჩაიდინა მკვლელობა. მე მაგ თეატრში დოის გარეშე არ დაბრუნდები. ჩემ ბოდიში მოგიხდიათ. მე ხო არ ფიქრობდი ეს. მე იმ დღეს ჩემ თავს უღალატე. ვიცი რომ გიждდება წულუკიანზე, თეაზე. რატო უყვარს? გადადე. მერე იქ იწამლები. თუ ვინმე შეიძლება მოგეწონოს, ყველაზე კარგი ხალხი იქ დგას. ქოცები, ნანკა. აი, გუნდა. ხშირად არ ხდება ასე, რომ ყოფილ ქმარს ეძახი ოჯახის წევრს. გააჩნია ყოფილსაც ალბათ, არა? და მე მგონი მოქმედ ქმარზე ვეკითხები ხალხს. არა. კესარია მაპატია. მე ვერ ვაპატიე ჩემ თავს, ხვდები? დღესად ხარ ეგ არის მთავარი რა. მე ვაპირებ რომ ოცნებას ჩემი ცხოვრება გამოვგლიჯო. ოჩახ ნანკა.